სამართალ დამცველების მორიგი მხილება 21 წლის ლაშა ღლონტი პოლიციელებს ძალადობაში ადანაშაულებს დაზიანებები აქვს თავად ახალგაზრდას და მის ბებიასაც პოლიციამ თავად მოქალაქე დააკავა და ახლა ადმინისტრაციული წესით დასჯას უპირებენ როგორც ღლონტი ყובה სამი ადამიანი თბილისში გოგებაშვილის ქუჩაზე გააჩერეს და ჩხრეკა დაუწყეს სალომე ბოკუჩავა გვერდდება დეტალებით 21 წლის ლაშა ჟღენტი ფიზიკურ დაპირისპირებასთან დაკავშირებით ფორმულასთან საუბრობს ის ამბობს რომ შემთხვევა მოხდა გოგებაშვილის ქუჩაზე ის გადაადგილდებოდა ორ პირთან ერთად რა დროსაც კრიმინალურმა პოლიციამ ახალგაზრდები გააჩერა გაჩერების შემდეგ დაიწყო მათი შემოწმება თუმცა ეთიკის დარღვევის გამო ახალგაზრდა მამაკაცმა მიუთითა პოლიციის თანამშრომლებს რის შემდეგაც უკვე დაიწყო მისი დაკავების ოპერაცია ახალგაზრდები ადასტურებენ რომ დაკავების დროს მათ წინააღმდეგობა გაუწიეს პოლიციის ანამშრომლებს რის შემდეგაც იძულების წესით მოხდა ხელბორკილების დადება და მანქანაში ჩასმა ახალგაზრდა მამაკაცის კაცი ყובה ფორმულასთან საუბრის დროს აღნიშნავს რომ დაკავების შემდეგ ავტომობილში მას რამდენიმე პოლიციელი ფიზიკურად უსწორდებოდა დაზიანებები მიიღო როგორც ხეულის სხვადასხვა არეში ასევე თავის მიდამოში რაც ზედაპირულადაც კარგად ჩანს და ფორმულა მეს კადრებიც გადაიღო მამაკაც რამდენიმე საათის განმავლობაში ეძებდნენ ოჯახის წევრები შემდეგ კი აღმოჩნდა რომ ის ადმინისტრაციული სამართალ დარღვევის გამო დააკავეს და იმართებოდა სასამართლო პროცესი. პროცესი გადაიდო, თავად დაკავებული ახალგაზრდა მამაკაცი თავს უდანაშაულოდ მიიჩნევს. მოიგონეს ზედაპირული გაჭრეკვა ან გაშონა რაც ძახიან მაგას და მაგ შემთხვევაში აი მაგ დროს ტრუსიკის გამოწმის და ეხა როგორც ელემენტარული მაგას ხდები რომ ზედაპირულად შეუძლია გაჭრა. როცა უკვე ტრუსიკს წევენ ეხა მაგ შემთხვევაში უთხარი რომ ხელი გაეწია. რომე სიტყვა ხელი გაწევა პოლიციისთვის შევაწყობის მიღენება არის და ეგრე პოლიციას მე არ უნდა ვისაუბრო. მაგის გამო მოინდომეს ჩემი პოლიციის მანქანაში ჩატენვა, შიგით მანქანაში გუდავდნენ მიიწეს. თავში მიიწეს, იმიტომ რომ თავზე ხა არ დამიტყობა. იმიტომაც მაგინეს პოლიციის განყოფილებაშიც რომ მივედი მაშინაც აზრი არ აქვს რომ მაგის გასაჩივრებას, იმიტომ რომ ვერაფერს ვერ მივაღწევ მე. გადაიდო მიზეზი ჩვენი შემოგმობლობით ვინაიდან გვაჩნია რომ ატონი ლაშას დაკავების დროს მოხდა პოლიციელების მიერ თავიანთი უფლებების დარღვევა, კედოთ გადააჭარბეს, მათ ფიზიკური შეურაცხყოფა მიაყენეს. შესაბამისად 4 საათი ვეძებდით ატონ ლაშას, რადგან პოლიცია გვიმალავდა მის ადგილსამყოფელს. ამის გარდა მოსამართლეს აღნიშნულ ფაქტს შეესწრო მისი ძმა, მეგობარი და ბებია. და შესაბამისად ეს პიცებულებები სასამართლოსთვის მნიშვნელოვანია. კაცი ყובה რომ პოლიციის განყოფილებაში მასზე ზეწოლა გაგრძელდა ეს გახლავთ რჩეულიშვილის ქუჩაზე მდებარე ძველი თბილისის მესამე განყოფილება სადაც უკვე ინციდენტი გაგრძელდა მამაკაცის მონათხრობის მიხედვით მასზე ფსიქოლოგიურად ძალადობდნენ ისმოდა მუქარაც ამ პროცესს კი თავად განყოფილების ხელმძღვანელიც ესწრებოდა ამ ფაქტის შესახებ შეიტყვეს ოჯახის წევრებმაც დედამ უკვე მიმართა გენერალურ ინსპექციას და იმეც იტოვებს რომ ამ საქმესთან დაკავშირებით უწყება დაიწყებს სა გამოძიებას თავად ინციდენტს რომელიც მოხდა გოგებაშვილის ქუჩაზე ლაშა ჟღენტთან ერთად მისი ძმა და მეგობარიც ესწრებოდნენ ასევე ესწრებოდა შემთხვევით შეესწრო 76 წლის ბებია რომელმაც დაზიანებები მიიღო დაკავების ოპერაციის დროს ქალი ლმა გონება რამდენჯერმე დაკარგა და ის ახლა კლინიკაში არის გადაყვანილი მანქანაში არ გვინდოდა რა ეს რო ჩაესვათ იმიტომ რომ ტყუილა უბრალოდ მიყავდათ რა და მაგასე გაუძალიანდით შიგნითო ჩასვეს იქ გუდავდნენ ხელს ურტყავდნენ მეორე ეკიპაჟი მოვიდა მეორე ეკიპაჟიდან რომ მოვიდნენ ბიჭები არც თქოს რა ხდება როგორ ანაირად ეგრევე ჯიკაობა დაიწყეს ხელის კრები მეთქი ტრენი მიმართულებით ის შიგნით იყო ბებია ჩემი მოვიდა არას მევინებდა მაგ ეგეც სამ მანქანაში და კარებს არ ახურინებდა რა ბებია ჩემი და 1-3-4 მეტრი დაძრეს მანქანა და მიდიოდა ბებია ჩემს გააფორთხიალეს დაზიანებები აქვს ბებია ჩემს დაგაკავებთ 14 წელი ვერ გამოხვალ მარტო ფიზიკური შეურაცხყოფა არ მიაყენეს სიტყვიერათაც აყენებდნენ შეურაცხყოფას აშინებდნენ დავრეკეგენ ინსპექციაში ამ საქმეს ბოლომდე მივყვებით იმიტომ რომ არ გძნობ თავს უსაფრთხოდ ქუჩაში გასვლის უკვე ჩვენი შვილები ქუჩაში როგორ უნდა გაუშვათ არ ვიცი იმიტომ რომ ვინც უნდა გვიცავდეს ისინი პირიქით შეურაცხყოფას გვაყენებენ და ჩვენზე ძალადობენ
ახკვე დღონიზებასთან დაკავშირებით სასამართლომ დღეს იმსჯელა პროცესი გადაიდო. შინაგან საქმეთა სამინისტროს არ გაუკეთებია მომხდარ ფაქტთან დაკავშირებით განცხადება, თუმცა უცხებაში ადასტურებენ, რომ ახალგაზრდა კაცი დააკავეს პოლიციისთვის წინააღმდეგობის გაწევის მუხლით. არაერთი დაზიანების მიუხედავად ამ დრომდე ექსპერტიზა არ ჩატარებია ლაშა ჟღენტს, თუმცა დღის ბოლოს ის ოჯახის წევრებთან ერთად იმყოფებოდა ექსპერტიზის ეროვნულ ბიუროში. ის ხვალ არის ადგილზე დაბარებული. Yeah.